ხილის არომატი ცოტა სიმჟავე დაკნავს რაღაც. ეა ეგ უნდა მეთქვა ატომის უფრო რა. აუ კი ეგ არის. ზუსტად ეგ არის. ესეც ალბათ ახალი რო არის სიმჟავე დაკნავს ცოტა. და თან არის მოტკბოარი და რაღაცა. ვერ ფიქრობ რა რაღაცას გავს მე რას ვერ. კაი არის ამას ჯობია. თეთრი ღვინის მომხრე ვარ მე და ის ქისი მწვანე ძალიან კაი იყო. სატმის არომატი იყო მე მგონი ძალიან აი ის იყო რა ცოტა დასალევი ღვინო არის ანუ საქეიფო და ნებისმიერ სიტუაციაში სადაც ხა აუცილებელი არ იქნება რომ დათვრე და გაითიშო და მივიშვა უბრალოდ მეგობრებთან ერთად ძალიან კარგი იქნებოდა ყველა სიტუაციაში.